საღამო მშვიდობისა ტელეკომპანია დიას პირდაპირ ეთერში თქვენ სპორტულ გადაცემას სტარტს უყურებთ. მე კი ამ გადაცემის ამყვანი და ავტორი გიორგი ოგანესიანი ვარ. დღეს ჩვენ სასაუბრო თემად ფეხბურთი აირჩიეთ და ვფიქრობ საინტერესო გადაცემა გველის წინ, ვინაიდან გორში არსებული ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე უახლოეს წარსულში მომხდარ საფეხბურთო მატჩებზე ვისაუბრებთ. გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს საფეხბურთო კლუბ გორის დირექტორი ბატონი გიაისიანი და ერთ-ერთი მწვრთნელი მიშა თაყაძეა დღეს ჩვენი სტუმრები. გახლავთ და ძალიან დიდი მადლობა ბატონო გამორჩენებისთვის, მადლობა იმისთვის, რომ ყოველთვის მზად ხართ უსწრებთ ჩვენს კითხვებს. მაყურებელს უნდა უთხრა, რომ დღეს არა მხოლოდ ინფრასტრუქტურულ სამუშაოებზე მოგვიწევს საუბარი, ასევე ბავშვთა საფეხბურთო სკოლა შევეხებით რომ ან ახალკაცის გაცილების მატჩს და ვიმედოვნებ საინტერესო საუბარი გველის წინ. პირველ რიგში ბატონო გია, მე მინდა გთხოვოთ ჩვენ ტელემაყურებელს აქვს საშუალება მონიტორზე იხილოს ფოტოკოლაჟი იმ ინფრასტრუქტურული სამუშაოებისა, რაც თქვენ განახორციელეთ მას შემდეგ, რაც დაინიშნეთ საფეხბურთო კლუბ გორის დირექტორად და ჩაგაბარათ ადგილობრივმა მესვეურებმა საფეხბურთო, ასე ვთქვათ, თემატიკის საფეხბურთო ინფრასტრუქტურის განვითარების სადავეები ხელში. მინდა გთხოვოთ რამდენიმე წუთის განმავლობაში მაქსიმალურად ინფორმაციულად მიაწოდოთ ის ყველა დეტალი, რომელიც თქვენ განახორციელეთ არა მხოლოდ ცენტრალურ სტადიონზე, არამედ სხვადასხვა საფეხბურთო სტადიონებზე. მოგესალმებით გიორგი, მოგესალმებით თქვენ მაყურებელს. სასიამოვნოა კიდევ ერთხელ აღნიშნავ თქვენთან სტუმრობას, სასიამოვნოა რომ დრო გვაქვს იმდენი, რამდენიც შეიძლება ფეხბურთზე ვისაუბროთ. მადლობა თქვენ ტელევიზიას, რა თქმა უნდა, იმისთვის რომ აებს გადაცემა არსებობს თქვენი და ყურადღებით უყურებთ იმ გადაცემებსაც, რომელშიც თქვენთან სტუმრები გულახდილად საუბრობენ იმ საკეთილდღეო საქმეებზე, იმ პრობლემებზე, რაც ზოგადად სპორტშია. და სასიამოვნოა ყოველთვის, რომ ყველა კომპეტენტური სტუმარი ყავთ აქ ჩვენი თამადობით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის, რომ ჩვენი პირველი შეხვედრა მინდა გავიხსენო, როცა დავინიშნე აქ და ჩვენი შეხვედრის დროს აღნიშნე ის ფაქტი, რაც აუცილებლად მიმაჩნია გაკეთებულიყო და რაც დაიწყეთ გაკეთება. და ეს, რა თქმა უნდა, დაიწყეთ გაკეთება, იგულისხმება ის ხალხი, ვინც გვერდში დაგვიდგა, ეს ადგილობრივი ხელისუფლებაზე მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, ჩვენი გუბერნია, ქალაქის მერია, საკრებულოს უყოლა ამ პროექტებს და ამ ყველაფერს სილამაზეს, რაც ბავშვთა ფეხბურთის სკოლა შეირდებოდა, რა თქმა უნდა, მათი დახმარების გარეშე ვერ გავაკეთებდით. დანარჩენი ჩვენ დღეს თუ გავყვებით სლაიდებს, ნახავთ, რომ მაქსიმალურად ვეცადეთ გავაკეთებინა ის, რასაც ჩვენ შევძლებდით, გავაკეთებინა ისე, როგორც შეიძლებოდა რა გავაკეთებინა. და გამოცხადდა ტენდერი, გამოცხადდა სამუშაოებზე გამარჯვებული კომპანია, დაიწყეთ მუშაობა. ამ მუშაობასთან ერთად ყველაფერი იყო ისე, რომ ადგილობრივი ჩვენი წვრთნელები, თანამშრომლები, ყველა ვღებულობდით მონაწილეობას. და იყო ერთი ისეთი ფაქტი, რომელიც მეც მესიამონა, რა თქმა უნდა, და ყველა გორელს თავისთავად, რომ ის ყველაფერი სამუშაოები, რაც ტარდებოდა და რაც ჩატარდა სკოლაში, დღეს ყველას მოწონს, ყველას უხარია. მშობლები, ბავშვები, წვრთნელები, გუნდები, რომლებიც ჩამოდიან სათამაშოდ გორში, აღნიშნავენ, რომ არის უფრო მეტად მიღებული ცივილური ფორმები, იქ რაც წვრთნელთა ოთახში ეხება, იქ სამედიცინო ოთახი, გასახდელები, შეიძლება ითქვას ის, რომ მაქსიმალურად კომფორტულად ზნობენ თავს ჩვენი წვრთნელები. არის ეს ყველაფერი იმისთვის, რომ ფეხბურთი მეტად პოპულარული გახდეს და ზოგადად სპორტი. აღნიშნოთ ის ფაქტი, რომ ფეხბურთი არის ზუსტად ის, რაც მსოფლიოს დროს პირველ ნომერ სპორტად ითვლება, ურავის მოეწყინება და ესე არის. არის ის ხალხი ფეხბურთში, რომლებიც ძალიან დიდი ბიზნესის UEFA შექმნეს, ძალიან დიდი ესეთი ორგანიზაცია შექმნეს FIFA, სადაც ფეხბურთის განვითარებისთვის სქედდება ყველაფერი, როგორც ფედერაციებს, ასევე კლუბებს, მონაწილე UEFA-ზე და მსოფლიო ჩემპიონატებზე. იქით ურიცხავენ ფულს, იქით აძლევენ ფულს, რომ ფეხბურთი მეტად განვითარდეს. და მინდა აღნიშნო ასევე ჩვენი ფეხბურთის განვითარების ფონდი, რომელიც სახელმწიფო მშარშან, მე მინდა თქვა, რომ წარმატებულად დაიწყო, არის სკეპტიკური მოსაზრებები თითქოს, მაგრამ მინდა იმ ხალხს შევახსენო, რომ საერთოდ ესეთი სტაბილურობა არ იყო, იმედი არ იყო იმისი, ვინ იქნებოდა, როგორ იქნებოდა. და პრინციპულად კლუბები დამოკიდებულები იყვნენ მერზე ან გუბერნატორზე, უყვარდა თუ არა ამა თუ იმ ხელმძღვანელს ფეხბურთი და მე იქიდან რაღაცა თუ გამოვიდოდა. აქ არის უკვე ფონდი, ჩამოყალიბებული არის
ფინანსური თლიანი ბიუჯეტი გაწერილი არის ყველაფერი და ყოველთვის თვეში ერთხელ ჩვენ ინფორმაციულად დროულად რა თქმა უნდა ვაწვით თუ რაში რამდენი თეთრი დავხარჯეთ და რაში ვაპირებთ კიდე რომ დავხარჯოთ. გარდა ამისა, სწორი არის ის, რომ საკრებულო და მერი ადგილობრივი ხელისუფლება გუშინ გვიდგას, ეს თვალნათლივარი უკვე, რაღაც საუბარი აღარ უნდა, არ შეიძლება კიდევ ერთხელ ვიტყვი, არ აღინიშნოს, რომ თვითონ ბატონი გუბერნატორი, ბატონი კახა სამხარაძე ერთვება ჩვენ ამ თამაშებში, ამ ტურნირების გახსნაში, მემორიალური დაფების გახსნაში, ხშირად არის ჩვენთან სტადიონზე ისედაც სტუმრად, რა თქმა უნდა, იმ ხალხთან ერთად ვისანაც ამ ხელა რეგიონი ავალია, სულ ყველასთან ერთად. და ხალხიც რომ ხედავს, რომ არის მთავრობიდან ესეთი თანადგომა, უფრო მეტი ყურადღება, უფრო მეტი მოტივაცია არის, რომ თავი წარმოაჩინონ და გააკეთონ ის, რაც ჩვენ გვჭირდება. ეს ხო პატარა ისეთი კოლაჟია, მინდა აღიხსნათ, ეს იყო ქართლის სტადიონის შენობა, რომელიც ჩვენი თანაშემდეგის მიერ არის პირდაპირ გარემონტებული, შეცვალეთ გასახდელები, დაუმსგავსეთ გასახდელებს. ეს სასიამოვნო სურათი არის ყველასთვის, კარგად ნაცნობი ევროპის ჩემპიონატი. ძალიან გახსნილი ცერემონია და დახურვის ცერემონია, მინდა აღნიშნო, რომ ეს არ არის სახუმარო საქმე, გორმა უმასპინძლოს როგორც გახსნით ეტაპს, ასევე დახურვის ცერემონიას. იყო რა თქმა უნდა მოსაზრება, რომ დახურვა უნდა ყოფილიყო თბილისში და იქიდან გამომდინარე, გორის სტადიონი მაქსიმალურად აღმაყოფილებდა ყველა სტანდარტს, აღმაყოფილებდა იმ მოთხოვნებს და აღმაყოფილებდა იმ მაყურებლით და იმ რაღაც აურით, რაც სტადიონზე იყო ზოგადად შექმნილი. ბევრი ფიქრის მერე, რა თქმა უნდა, ფეხბურთის ფედერაციის უშუალო რეკომენდაციით UEFA-სთან გადაწყდა, რომ ჩატარებულიყო ეს მატჩი გორში და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გორელებს, ვინც მოვიდნენ იმ თამაშზე და არა მარტო გორელებს, რა თქმა უნდა, ვინც დაესწრო ამ თამაშს, უგულშემატკივრა ფეხბურთს, ისე ამონა ფეხბურთით და გორი ეს პერიოდი, ეს წელიწადი, მინდა თქვა, რომ თითქმის ეს ფეხბურთის დედაქალაქი გახდა. იმდენი ღონისძიება რო გამართოს ახლა ერთ ქალაქში ესეთ მოკლე პერიოდში, წარმოიდგინეთ, რამხელა სამუშაოები უნდა ჩატარდეს. მინდა ვიხელწვანელ, მინდა თქვა ერთი ამ მომენტი ისეთი, რომ ჩემ თანამშრომლებს მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო, ეგ სტადიონზე მომუშავე პერსონალს, იგივე ცნელებს, რომელსაც თავდაუხალავი აი ფოტოზე ზუსტად ეჩანს. კი, თავდაუხალავი შრომით გააკეთეს, ეს არის ახალბაღის ბუნებრივი საფარი. ახლა და ბევრი გორელი რო აქ საერთოდ არაფერი არ არსებობდა, თუ არ ვიტყვით, იყო ყვითელი რაღაცა ისეთი მიწა, მოედანი დავარქვა, სადაც ფეხბურთს თამაშობდა ყველა, მაგრამ პირობები ფეხბურთს ათამაშოთ იყო ნაკლებად, ესე თქვა რა. ამიტომ აი ეს ცნელების თანადგომით სურათები იმითო კი არ გჭირდება, რომ არ გჯერავთ. იმითო გჭირდება, რომ ამ ხალხმა ვიც სურათებში გამოჩნდა და თავისთავად დაინახა, მინდა იცოდეს, რომ ყველას დიდ მადლობას ვეუბნებით და საინტერესო არის ის, რომ ხელოვნურ საფარია მოედანზე ას გულშემატკივრამდე სკამები თლიანად ჩვენი ცნელების მიერ არის დამონტაჟებული. თუ არ ჩავთვლით, რა თქმა უნდა, დაქირავებულ მუშებს, რომლებიც ავიყვანეთ, რომ ეს აპარატი, სვარგი აპარატი გამოიყენებინათ, იქით ბახში ბუნებრივ საფარზე ისე ლამაზად მოხერხდა, რომ გუნდები, მარტო გუნდები დაждებიან მინდორთან ახლოს, მაყურებლებისთვისაც იგივე სკამები დამონტაჟდა, ამ შობლები, რომლებიც მოდიან, ეს არის ერთი ისეთი ლამაზი საოცარი დღე, შაბათკვირა დილა, თუ დრო გექნებათ, შეგიძლიათ ჩამოხვიდოთ სკოლაში და აი ამ ყველაფერს ლამაზად თქვენი თვალით დაინახოთ, რა სავსე შობლებით, ბავშვებით, ორივე მინდორზე გავსებული, ესე იგი წვრთნელები, ჯგუფები და ნუ არის ის, რაც შეიძლება მაქსიმალურად კიდე გავაკეთოთ. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გია, საინტერესო ანგარიში იყო ალბათ ჩვენი ტელემაყურებელი მეტნაკლებად ინფორმირებული გახდა თქვენი მონოლოგის შემდეგ. მიშას მინდა ვკითხო მე აუცილებლად, როგორც ყოფილი ფეხბურთელი და უკვე მწვრთნელი, აი ახსენა ბატონო გიამ უამრავი სამუშაო, როგორც ინფრასტრუქტურული, ისე ადამიანური რესურსი, რომელსაც როგორც მწვრთნელები, ასევე მაყურებელი ერთობლივად ახორციელებდა და აი ამ დღეს მიღებულ სურათში ყველას ძალიან დიდი წვლილი აქვს შეტანილი. რამდენად გაზარდა აი ამ სამუშაოებმა, აი ამ მიდგომამ ბავშვებში ინტერესი ფეხბურთისადმი? მოგესალმები მაყურებელს. კი, ნამდვილად, ახლა პირველ რიგში ინფრასტრუქტურა არის ამოსაჩენი ამ შემთხვევაში, რომ ბავშვი რომ მოდის, დაინტერესებული უნდა იყოს შობელის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში და მეორე ბავშვს, რომ ინფრასტრუქტურა რომ მოწონს ბავშვს და ეს გარემო იმის დამეხოთ, უფრო
მანდინა გამოდიოდა უფრო მატულობსის ნაკადი და იმ ბავშვების ცულობამ ამ სავარშო პროცესში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ამის ბატონ ია და ხელმძღვანელობას ყველას, ვინც ამ საქმეში იღებენ მონაწილეობას. გასაგებია. საფეხბურთო სკოლაზე ვისაუბროთ, ვიშე ისევ შენ მინდა გკითხო, რა ასაკის ფეხბურთელებით არის ძირითადად დაკომპლექტებული? ვიცით, რომ ასაკობრივი გუნდები არის, რომლებიც სხვადასხვა საქართველოს ასაკობრივ ტურნირებში იღებენ მონაწილეობას. რა ასაკიდან იწყება თქვენ თან ბავშვების მიღება და ძირითადად რა ასაკის სპორტსმენები? ძირითადად ეხლა სექტემბრიდან 2010-იან 11-იანები მოვიდნენ და საკმაოდ 20-25 თითო ჯგუფში 20-25 ბავშვი არის უკვე პატარა ასაკიდან 6-7 წლიდან რა ახლა გასაგებია. ბატონ გია, გადავერთოთ საფეხბურთო კლუბ გორზე, რომელიც რამდენიმე წლის წინ ჩამოყალიბდა. მთავარი მიზანი კლუბის დაარსებისა იყო ის, რომ ადგილობრივი ფეხბურთელებით დაკომპლექტებული გუნდი უნდა ყოფილიყო, რომელიც გაზრდიდა ადგილზე პროფესიონალურ ფეხბურთელებს და შემდგომში დაკომპლექტებული და როგორც ეროვნულ ლიგაში მოასპარეზე გორის დილა, ასევე სელექციის ტრანსფერების საშუალებები სხვადასხვა კლუბში გასხვისტებოდა, გაიყიდებოდნენ ეს ფეხბურთელები. რამდენად ამართლებს კლუბი მთავარ საკუთარ მიზანს? მიზანი, რა თქმა უნდა, ის, რომ გორში შეიქმნა ეს გუნდი, ყოველას კიდე ერთხელ დიდი მადლობა იმ ხალხს, ვინც მონაწილეობა მიიღო ამ გუნდის შექმნაში და ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს გუნდი სახელი აქვს დღეს, თავის ლოგო აქვს, არსებობს და ვითარდება, მინდა გითხრათ. მიზანი რამდენადაც ჩემთვის ნობილი იყო და ეხლაც არის და ჩემთვისაც იგივეა, რომ აღზევდეს და ძირითადად მაინც დაპირთვა ამ გუნდზე არის ადგილობრივი ფეხბურთელებზე გათვლა და გამოყენება იმ პერსპექტიული ფეხბურთელების შანსის მიცემა უმაღლეს დონეზე, როგორც ისინი იმსახურებენ. ეს ადვილი არ არის, მინდა გითხრათ, ჩვენ გუნდში ჩემისთვის მე მოხდა რამოდენიმე ცვლილებები, სატრანსფერო ცვლილებები. ჩვენ გორის დილიდან დავიმატეთ ორი ლეგიონერი, რომლებიც ძალიან წაგვადგნენ. გორის დილას ამისთვის დიდი მადლობა, რა თქმა უნდა. იჯარით ავიყვანეთ ეს ფეხბურთელები. მეკარე ჩავანაცვლეთ, ანუ ჩამოსული მეკარე დავარქვათ, ესე სომხიშვილი ჩავოცოლით მინდიათი და სუეგ არის, ანუ გუნდში იყოს სულ სამი ჩამოსული ფეხბურთელი. ეს იმას აღნიშნავს, რომ რა კარგია, რომ მარტო სამი იყო. ჩვენთვის თავარია, რომ გუნდში იყვნენ კონკურენტუნარიანი ფეხბურთელები. რადგან ადგილობრივები არიან, არ შეიძლება იმაზე ფიქრო, ჩვენ მაინც და მაინც ადგილობრივები ვათამაშოთ. ადგილობრივებმა უნდა გაიგონ, რო ყოველთვის მათ მეტი შანსი ეძლევათ, ისინი უფრო მათ უნდა ჯობდეს ჩამოსული ფეხბურთელი 10 თავით მაინც. ამიტომ კონკურენცია და გუნდში თვითონ სიტუაცია ზოგადად არის ესეთი, რომ თუ ფეხბურთელი, ადგილობრივი ფეხბურთელი, ახლა ვისაც ჩვენ ვიმატებთ და ყავს უკვე 4 ფეხბურთელი, მათ შორის მიშას ბიჭი თოკო და იქ არის გაგნიძე, იქ არის მამულაშვილი, იქ არის ალიმბარაშვილი, გვარები ჩემილია კი ჩამოვითვალოთ, ის ბავშვები, რომლებიც უკვე მიიღეს მონაწილეობა ჩვენ და როგორც ოფიციალურ თამაშებში, ისევე ამხანაგურ თამაშებში 4-5 ჩვენი სკოლის გაზრდილი ბავშვი არის. კიდევ არის რამოდენიმე ისეთი პერსპექტიული ბავშვი და ფეხბურთელი, რომელიც ჩვენ თვალთახედვაშია. აქ არის უბრალოდ ცოტა გამიჯნა, ისე რომ ეს რესურსი წარმოედგინეთ, უნდა იყოს გორის დილასაც, სადაც ალიცენზიო გუნდებია. და ხდება ისე, რომ ეხლა ამ დღეებში და სულ მალე უნდა გადავწყვიტოთ როგორი მიმართულები და როგორი იქნება ზოგადად ჩვენი პერსპექტივა საქმე. ანუ ჩვენ ვაგრძელებთ გორის ბავშვებთან ერთად მუშაობას თუ გორის დილა გადაწყვიტავს და გადაიყვანს 17 წლამდელებში იმ ბავშვებს, ვინცაც ხელს დააბერს დავარქვათ ესე, იმიტომ რომ პრიორიტეტი მაინც გორის დილა არის, რა თქმა უნდა. და ოცნება ბავშვების ფეხბურთელობა ჯერ უნდა გორის დილაში რომ დაამტკიცონ. ამიტომ ჩვენ მიდის ინტენსიური სამუშაოები და საუბარი მიდის გორის დილას ხელმძღვანელობასთან აქ თემას. აუცილებლად დაუთმოთ მაგ თემასაც ყურადღებას. მიშას მინდა ვკითხო საფეხბურთო კლუბ გორზე, რომელმაც იმ ცვლილებების წინ, ვიდრე ეროვნული ლიგა დაარსდებოდა და სახელი გარდა სტრუქტურულად შეიცვლებოდა, მაშინ ერქვა ჩემპიონატი რეგიონ ლიგა 2, სადაც იასპარეზა კლუბმა პირველი ჩემპიონატი იყო მისი და უკონკურენტოდ გაიმარჯვა, პირველი ადგილი დაიკავა ეროვნული ლიგა 3-ში პირველ ადგილზე ახლაც და ვისაუბროთ აი ამ დონეზე ზოგადად რამდენად ვითარდება საფეხბურთო კულტურა, საფეხბურთო დონე გორში იმ ფონზე, რაც ბატონმა გიამაღნიშნა და ბევრი
ქალაქისთვის საქართველოში ეს ფუფუნება, როცა ადგილობრივი ფეხბურთელებით დაკომპლექტებული კლუბი ასპარეზობს და პირველ ადგილს იკავებს უკვე 2 წელია ზედიზედ, რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ ტენდენციის შენარჩუნება და შე როგორ შეფასებდი ამ მოვლენას? ნამდვილად მნიშვნელოვანია ამ ტენდენციის შენარჩუნება, რადგან ანაც აღნიშნეთ ბატონო გიანაც, რომ ასე ვთქვათ, გორის დილა პირველი და ნუ აქედან გადავიდეს გორის გორიდან გორის დილაში. ეგ არის ჩადებული, ანუ მიზნად რომ მოემზადოს აქ იმ დონეზე, რომ იყოს მზად, რომ გადავიდეს გორის დილაში შემდეგ და იქიდან ანუ საფეხურები და ესეც კარგი ტენდენცია იყო, რომ ჩამოყალიბდეს გუნდი, გორის გუნდი იმ რეგიონიდან, რომ დაბალი საფეხურიდან წამოვიდა ადგილობრივი კადრებით, ადგილობრივი რესურსებით და ნენელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევთ. ასე ვთქვა, დებიუტიც იყო ლიგა 3-ში გამოსვლა წელს და მე იმასაც გამოვიტყვი, რომ ასე ვთქვა, საგამოცდო პერიოდი იყო ეს ერთი წელი რა ამ ლიგა 3-ის, იმიტომ რომ კარგა უნახეთ თქვენს და თუ ადევნებთ სხვა გუნდებს, ძალიან ბევრი გამოცდილი ფეხბურთელები იყო სხვადასხვა გუნდებში დაკომპლექტებული. და აქედან გამოდიოდა ჩვენც ახალგაზრდა ბიჭები, ვთქვათ, მოდიოდნენ ამ გუნდში და თამაშობდნენ და ის ანუ იქნება მომავლისთვის უფრო ისეთი პერიოდი, რომ საგამოცდო პერიოდი და უფრო მოტივირებული იქნებიან მომავალ წლისთვის. ანუ ისიც ვთქვათ, რომ ზირითადი ბირთვი, რაზეც ახლა ცნობებს თანხმდებით, მაინც გორელები არიან. 14-15 ახალგაზრდა, აი რასაც ქვია ბირთვი, გორის ფეხბურთის გაზრდილები არიან და თუ ვინმე სხვა ქალაქიდან მივესალმებით, საქართველოს ფეხბურთი არ არის მარტო თბილისის, გორის, ქუთაისის, ზუგდიდის, თუ ვინმე აღმოჩნდება ამ გუნდში, ის მართლა უნდა ჯობდეს 10 თავით იმ ადგილობრივ ფეხბურთელს, რომელსაც აი ეს გუნდი კისერზე ყავს ნათრევი, ესე აი გაგებით მომ, რა თქმა უნდა, და მოყვანილი კან ძალიან სარი. დიდი კონკურენციაა. ალბათ დამეთანხმებით, რომ როცა უკვე ეროვნული ლიგა 3-ზე საუბარი და ქველიგებზე საუბარი, აქ უფრო მეტი შანსი უნდა მიეცეს, რა თქმა უნდა, ადგილობრივ ფეხბურთელზე. ადგილობრივ ფეხბურთელს აქ არაა საუბარი ეროვნული ლიგაზე, სადაც უმაღლესი ლიგაზე, სადაც პროფესიული ფეხბურთი, პროფესიონალური ფეხბურთელები და კომპლექტებული გუნდები არის. აქ უბრალოდ მთავარი მიზანი ალბათ ფეხბურთელის ჩამოყალიბება და განვითარება, სათამაშო დროის მაქსიმალური მიცემა უნდა იყოს მთავარი მიზანი. ბატონო გია, თენგიზ კაციას დანიშნას მინდა შევეხოთ, რომ ის თავარი მიზანი ფეხბურთელების განვითარება და პროფესიული აღზრდა იყო. როგორ მიმდინარეობს გამოცდილი მწვრთნელის თავკაცობით პატარა ფეხბურთელებისას და რამდენად მნიშვნელოვანია, როდესაც აი ასეთი გამოცდილი კადრი უდგება სათავეში მწვრთნელებს? მოგახსენებთ, რომ პირველივე ჩემი ვიზიტის მერე გორში და შეხვედრის მერე მწვრთნელებთან ნამდვილად ეცადე და ვიფიქრე ადგილობრივი კადრიდან ყოფილიყო ის პიროვნება, ვინც შეიძლებოდა გაძღობოდა ამ რთულ საქმეს. და რა თქმა უნდა, არის ბევრი კანდიდატი და მათ კომპეტენციაში, რა თქმა უნდა, ეჭვი არ მეპარება და კომპეტენტურობაში. მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ადამიანი მაინც უცხო იქნებოდა და ეს ადამიანია, რომელიც ყველასთვის ეს მეგობარია, პლუს ამას არის ლიცენზიის გამცემი, სადაც აი ცე ლიცენზია გადის. რაცა ეს ურთიერთობა ჩამოსული კაცისადმი უფრო მეტი რაღაც ხათრი რიდეს გორილებს, რაც გაქვთ შესაშურია და კაი გაგებით მომფრო ძალიან საამაყოც არის, რომ ეს ჩამოსულ ადამიანს ყველა პირობებს უქნით რაღაც უფრო დათმობითი არის, ყველა რაღაც სუსხანაირი მიდგომა აქვს იმ ადამიანს, ვინც ჩამოდის და ფელტა კონტინგენტი არის ადამიანები, რომლებიც აი ძალიან ბევრ შრომობენ და ძალიან ცოტას უფასდება და ძალიან ცოტათი უფასდებათ რა. თუნდაც ის ანაზღაურება, რაზეც ეს კაცები და ეს ბიჭები მუშაობენ და 24 საათის განმავლობაში ფიქრობენ და პასუხისგებლები არიან იმ ბავშვებზე, იმ ფეხბურთელებზე, ვინც შეიძლება საქართველოს ნაკრებშიც ითამაშოს. თენგიზ კაციაში ამოსვლით რა მოხდა? ეს ადამიანი განთქმული არის თავის თეორეტიკოსებით, პრაქტიკოსებით, იცით, რომ უმაღლეს ლიგის გუნდებშიც ნამუშევარი აქვს, ნაკრები გუნდების მთავარი მწვრთნელიც არის ნამუშევარი. ვახტანგ კობალეშვილთან ერთად ევროპის ჩემპიონატზე ვიყავით ჩვენ, როცა ჯგუფური ეტაპიდან პირდაპირ მოხვდით ევროპის ჩემპიონატზე. მას ძალიან კარგად ვიცნობდით, ბეკგრაუნდი აქვს იდეალური, არაფერი მის უკან არ არის ისეთი, რომ რაღაც ეჭვი შეგეპაროს. დღევანდელი განმოსახედიდან კარგი იქნება, თუ შემდეგ გადაცემაში ზუსტად მწვრთნელს მოიწვევთ, ვისაც უფრო მეტად შეუძლია რომ დაახასიათოს და დაასაბუთოს.
Ari მეგობრული თბილი ურთიერთობა ადამიანს YouTube-ზეც კი უდევს ის სავარჯიშო ციკლები და მოსამზადებელი ვარჯიშები, რომლებიც ცვლილებს შეიძლება და სხვადასხვა რეგიონებიდან უკავშირდებიან მას, ზოგი გადმოწერით, ზოგი კონსულტაციით. ეს ადამიანი პირდაპირ ესეთი დიდი თხოვნით და დიდი იმითი რომ გორში ჩამოსული იყო, მესამეთვია მოღვაწეობს და დღევანდელი ბოლო ჩვენი საუბრის მერე მასთან, რაც მე რა თქმა უნდა ყოველ დღე საუბრობ და სამსახურშია ჩვენთან. სკოლა თითქმის გადადის ინდივიდუალური მომზადების სისტემაზე. ანუ ეხლა ეს ის პერიოდია, სადაც საერთაშორისო ჩემპიონატი დამთავრდა და ფეხბურთელები, ვინც მოწინავეები არიან და ვინც ცოტა მეტად წარმოაჩინათ თავი და მეტად ნიჭიერები არიან, მათ მეტი დრო დაეთმობათ იმ ნაკლების აღმოფხვრაში, რაც მათ აქვთ. ლოკაციას აქ ჩამოსვლით და მინდა გითხრათ ისიც, რომ ეს იყო ყველა ცნელის ასევე დასტური, მე არაფერს არ ვაკეთებ ისეც გადაწყვეტილებას თუ არ შეუთანხმო, თქვი რომ ეს ადამიანი აპირებს ჩამოსვლას, მინდა რომ ჩამოვიდეს, ყველა ცნელებს გავესაუბრე, იქ ძალიან ბევრი ვაცმოსელი ცნელია, ახალგაზრდა ცნელია, ყველა სიამოვნებით და გაგებით შეხვდა ამ ფაქტს და ნორმალურად ძალიან კარგად მინდის ახლა მდგომარეობა, მით უმეტეს კიდევ რომ თუ გავითვალისწინეთ, მე კარიერებზეც ფიქრობთ ახლა, რომ ეს მეკარეების სკოლა ამუშავოთ. ძალიან კარგი, გადავერთოთ ბავშვთა საფეხბურთო ტურნირებზე, რომლებითაც ანებიურებთ ადგილობრივ აღსაზრდელებს და არა მარტო ადგილობრივებს, სხვადასხვა ქალაქში მცხოვრები პატარა ფეხბურთელები ჩამოდიან გორში სხვადასხვა მემორიალურ ტურნირზე, რეგიონალურ ტურნირებზე, ბატონო გია, ვისაუბროთ ამ ტურნირებზე და აუცილებლად ვიცით, რომ პერსპექტივაში გაქვთ ენგის ბურჯანაძის სახელობის ტურნირის საერთაშორისო დონეზე უფრო მეტი მასშტაბებით გასვლისა და უფრო მეტი კლუბის საერთაშორისო ევროპული კლუბის არა მარტო ევროპული კლუბის ჩართვის სურვილი გაქვთ. რამდენად არის ამის პერსპექტივა, რამდენად არის ამის რესურსი? რესურსი არის, იქიდან გამომდინარე, რომ პირდაპირ ბიუჯეტში შევიდა ის თანხა, რომელიც საშეჯიბროს და ღონისძიებების ჩატარების აუცილებლობას ემთხვევა. რა თქმა უნდა, ადგილობრივ ხელისუფლებასთან შეთანხმებით ვეცდებით, რომ ეს ტურნირი საერთაშორისო გავხადოთ. ეს იყო პირველი ტურნირი, რომელსაც პირადად მე ხელმძღვანელებ, ესე დავარქვათ. და მანამდე კიდე ბევრ ტურნირებში მაქვს ესე მონაწილეობა მიიღებოდი, დიდ ტურნირებში და პატარა ტურნირებშიც თქვა. და სიმართლე გითხრათ, ცოტას ნერვიულობდი. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, გორში ის ხალხი, ვინც გორში დაგვიდგა და ტურნირის ჩართული იყო, ზედმიწევნით მაღალ დონეზე ჩაატარეს. ამის დასტური არის ახლა უბრალოდ Facebook-ის გვერდი არის დღეს სოციალური ქსელებით ეს ყველაფერი. ლოკომოტივი, დინამო, საბურთალო და ყველა გუნდმა ვინც ითამაშა, უკვე დასტურია იმისე, რომ უკვე დღესვე წერილობით დაგვიდასტურეს, გაისათ, რომ ჩატარდება ეს ტურნირი მონაწილეობა. გამოდის, რომ იმ 8 გუნდიდან, რომელიც ყავდა, ჩვენ უკვე დასამატებელი გვეყოლება გუნდები და ასარჩევიცა გვაქვს. თან აქ ერთი რამე არის, გიორგი ყურადღება მისაქცევი, რომ ეს დავამთხრიეთ ისე დროს, სადაც გუნდები, ბავშვები ჩამოსულები არიან შეკრებიდან, აგვისტოს თვიდან და უკვე სეზონის წინა ტურნირი გამოვიდა. ზუსტად ის დრო როცა ერთ კვირაში უკვე ოფიციალური ელიტ რიგები ეწყება მოსამზადებელ პერიოდში. ზუსტად ის დრო ჩაჟდა. ამ დროს ჩემპიონატში პაუზა იყო, მინდვრები ცარიელი იყო და აი ეს დრო უკვე ექსკლუზიურად ავიღეთ თენგიზ ბურჯანაძის სახელობის ტურნირისათვის. არ დაგიმალოთ, არის საუბარი მცხოვრ კლუბებთანაც, შემიძლია პრინციპში ხმამაღლა გითხრათ, რომ კვილიტაიასთან, გიორგი კვილიტაიასთან, მეგობრო თენგიზ კაციას დახმარებითაც ფიქრობთ, რომ რაპიდის ვენაზე კონდეს საუბარი. ჩვენთან ის მამუკა ვარდოსანიძე, კარგი ურთიერთობა აქვს პრიბალტიკის ქვეყნებთან, ამ ტურნირებთან ურთიერთობაში. აქვს სურვილი, რომ ლატვიიდანაც ჩამოვიდეს ის გუნდი, რომელიც თქვათ იქ წარმატებულია. ეს ფრაზა კიდე აზერბაიჯანის ასომხეთი, რა თქმა უნდა, ახლო არიან და წინააღმდეგი არ იქნებიან, რომ დაგუახლოვდნენ. ყოველ შემთხვევაში ზაობა იმისი, რომ არის ჩამოსვლა, კი, რაპიდთან მქონდა მე პირადად საუბარი და მარტშიც აქვთ აპრილში თვითონ ის ტურნირი და დაწყებული ვაქვს მოლაპარაკები, რომელი ასაკობრივი გუნდები მიიღებენ ამ ავსტრიაში ამ ტურნირზე მონაწილეობას, თუ რა თქმა უნდა ადგილობრივი ხელისუფლებიდან დიმედი მაქვს, რომ დაგვეტკიცებენ იმ ბიუჯეტს, რაც შეტანილი გვაქვს, რაც ეხება ამ ფეხბურთის განვითარებას. გასაგებია. მიშა, საინტერესოა შენი მოსაზრება ზოგადად აი ასეთ ტურნირებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ წლებია ჩართული ხარ ბავშვთა საფეხბურთო სამყაროში, იცი ისტორია
თუნდაც ყოფილი ფეხბურთელი ხარ და ბავშვობაში დარწმუნებული ვარ თქვენ დროსაც დარდებოდა მსგავსი ღონისძიებები. ბატონმა გიამ აღნიშნა და უცილებლად უნდა დავეთანხმოთ ახალი მედიის, სოციალური მედიის როლი ფეხბურთის პოპულარიზაციაში და მადლობა მინდა როგორც ჟურნალისტი გადაგიხადოთ იმისთვის რომ ინფორმაციას მაქსიმალურად აწვდით დაინტერესებულ პირებს ამის საშუალებით. რამდენად კარგია, როდესაც აი ასეთი მასშტაბები იზრდება ადგილობრივი საერთაშორისო ტურნირების და ზოგადად აი ასეთ მასშტაბებზე გავდივართ ადგილზე გორში, გორელ ბავშვებს და არამარტო გორელ ბავშვებს აქვს საშუალება, როგორც ბატონმა გიამ აღნიშნა, რომ დარწმუნებული ვარ მოხერხდება ასეთი მასშტაბების გაზრდა უკვე ევროპულ კლუბებთან ასპარეზობისა. კი, მოგახსენეთ. ეს ბავშვობის ასაკში დავდიოდით ხოლმე საზოგადოებრივ და ძალიან დიდ სტიმულს გვაძლევდა და თვითონ ფსიქოლოგიურად ჩამოყალიბებაში ფეხბურთელის იქ ყალიბდებოდი როგორც მარტო ადამიანი, მიდიოდი და ყალიბდებოდი როგორც შეგენახა შენი თავი, მოგეულო შენი თავისთვის და მოკიდებლად ხდებოდი ასე ვთქვათ და კარგია ნამდვილად ფეხბურთელისთვის და მითუმეტეს ამ პატარა ასაკიდან რომ მეეჩო ეს პატარა ფეხბურთელი უკვე ნენელა მე ეტაპობრივად უკვე ის ხასიათები და ეს მენტალიტეტი უყალიდება სიძლიერე შინაგანად ამ ფეხბურთელს და ძალიან ადგება საერთოდ ფეხბურთში ეს მიდგომა და ეს დიდი ტურნირები საერთაშორისო ტურნირები გასაგებია ძლიერ გუნდებთან თამაში კონკურენციას დის რა თქმა უნდა ხარისკი. ბატონო გია, ისევ Facebook გვერდს მინდა შევეხოთ რამდენიმე დღის წინ თქვენი უფროსო და საფეხბურთო კლუბ გორის Facebook გვერდზე გააჟღერდა ინფორმაცია გამოქვეყნდა საფეხბურთო სკოლის ახსასრდელები ლოცვაზე ერთობლივად მიიყვანეთ და დაესწრნენ ამ ლოცვას. საინტერესოა ზოგადად აი ასეთი მოვლენები, სოციალური სულიერი მოვლენები არ არის ხოლმე განებიურებული საფეხბურთო კლუბები, რას ემსახურებოდა თქვენი ეს ჟესტი და რა იყო მთავარი მიზანი აი ამის? Ну, это факт, რა თქმა უნდა, როგორც მთელ საქართველოში ყველა გულისტკივილი შეხედა, ჩვენც გვერდს აუვერაულიდით, ამ ფაქტს და არის ეს ის სამწუხარო ფაქტი, რომელიც შემაძუნებელი არის, რა თქმა უნდა, და თუ გავითვალისწინებთ, რომ ზუსტად იმ საკის ბიჭები არიან ჩვენ თავარჩემ და ანატოლებიც იყვნენ ზოგიერთი, რაღაც ესეთი საუბარის ერთმანეთში ვისაუბრეთ მსმელებთან ხელმძღვანელობამ და გადავწყვიტეთ, რომ უბრალოდ გვინდოდა ეს ბავშვებმა ერთი რამე იცოდნენ, რომ ისინი მარტო ფეხბურთელები არ არიან და მარტო ბურთის სათამაშოდ არ ჩამოდიან. და ასევე წვრთნელების მარტო წვრთნელები არ არიან, რომლებიც საფეხბურთო ასაკში ზდიან მათ. ზუსტად ეს იყო ამას ჩადებული. მამაგედევანს თხოვით, რომ დრო გამოენახა ჩვენთვის, მინდა ნიკოლოზის ეკლესიაში გახდით და ის ქადაგება, ის ლოცვა და საინტერესო იყო ის, რომ სუნელოვანი ზეთით ჯვრის ხება, როგორც ხდება ხოლმე, უმეტესობა ბავშვს არ ქონდა და არც იცოდნენ თუ ესეთი რამე ხდებოდა. და ვფიქრობთ, რომ სულიერი მიდგომა, ეკლესიური ცხოვრება ბავშვების ზოგადად და თვითონ საუბარი იმაზე, რომ ჩვენს უყოლა აქ ფეხბურთში ვინცა ვართ, მარტო მოვდივართ და მივდივართ კი არა, სახში რომ ჩვენ ჩვენი სამოსახური ძრო შევავსო და დავამთავროთ, დავდივართ იმიტომ, რომ ბავშვები დავახენოთ იმ სორგზაზე, რაც ასაც მე პირდაპირ ესე ვიტყოდი, მართლმადებელი ჯეშმარიტი ქართველი ქვია და ის ადამიანი ქვია, ვინც საქართველოს გამოადგება. გასაგებია, მე აღნიშნე მაყურებელს მინდა განმარტო აი ეს მიდგომა ზოგადად და ჩემი კითხვის დასმის მთავარი მიზანი ის გახლავთ, რომ მეც უერთდები იმ ღრმამწუხარებას, რომელიც საქართველოში თბილისსა და ქუთაისში ახალგაზრდა ბიჭების დაღუპვას მოყვა. მე სამძიმარს უცხადებ მათ ოჯახს და აუცილებლად ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ მნიშვნელოვანია არა მარტო საფეხბურთო სკოლებში, ან ნებისმიერი სპორტის, ნებისმიერ ხელოვნების კულტურული დარგის სპეციალისტს გააზრებული ქონდეს ეს, რომ არა მხოლოდ სპორტსმენების, თქვა, ხელოვნების აღზრდა აუცილებელი, არამედ ადამიანების აღზრდა და როგორც თქვა, ჯანსაღი ჯანსაღისულია, მხოლოდ მინორული ნათქვამი, ალეგორიული ნათქვამი არ არის ეს და მადლობა. ფსიქოლოგებით კიდე განებიურებულები არა ვართ, გიორგი, ახლა სამწუხაროდ რომლებიც ბავშვებს შეირდებათ და ეს დღევანდელი თქვენი გადაცემაც ისეთი დონით მიდის, რომ სულ ბავშვთა სკოლას ფეხბურთს ვეხებით და
მაინც კუჟინეს საინტერესო ის იყო, რომ ბავშვები სანთლებს რო ყიდულობდნენ და რომ ანთებდნენ, ყველას რაღაცა ისეთი რაღაც მოსმენა უნდა, რასაც მე პირად ან მწვრთნელი ვერ ეთქოდა და ეს იყო ზუსტად იქ, რაც მოისმინეს, გაიგეს და რა ვიცი, მე ფიქრობ, რომ ოჯახში ცოტა დაწმარებულები, დამშვიდებულები და მეტად გააზრებულები მივიდნენ, რომ შვიდათ იცხოვრონ ჯობია თავის საქმე გააკეთოთ. ნამდვილად გჭირდება, ეგ ახლა კი მთავარ საფეხბურთო არენას მინდა შევეხოთ და ვისაუბროთ თენგიზ ბურჯანაძის სახელობის ცენტრალურ სტადიონზე. დასრულდა თუ არა ბატონო გია ყველანაირი ინფრასტრუქტურული სამუშაო და იგეგმება თუ არა სამომავლოდ რაიმე დამატებითი სამუშაოების შესრულება აი ამ სტადიონზე. ისეთი ამაყი კითხვით გამოდიხარ ხოლმე გიორგიო, შენც გიხარია რომ ორელი ხარ და გიხარია რომ ესეთი სტადიონი გაქვთ ქალაქში და გვაქვს ქალაქში ზოგადად. მე ვფიქრობ, რომ სტადიონზე არასდროს სრულდება ინფრასტრუქტურული სამუშაოები. კითხვაც მაგას კონსესტა. პირიქით სულ რაღაცა კეთდება, სულ რაღაცა გვინდა რომ გავაკეთოთ. ამ სამშენებლო ფირმამ რა თქმა უნდა დაასრულა თავის სამუშაოები, დაასრულა ინდონეზიაში, რომ დღესამდენი ღონისძიება ჩატარდა აქ გალაგორში და ნორმალურად არის ყველაფერი, თქვათ ისიც რომ განათების სისტემა, რაც მნიშვნელოვანი იყო საერთაშორისო მატჩებისთვის გვაქვს იდეალურად მოწყობილი, კარგად განათებული. არის ესეთი გადაცემებში გაურბივარ ხოლმე, მეც და ხშირად არსიამოვნებს მადლობების ხდა, მაგრამ როგორ არ უნდა აღნიშნო, ხო ისეთი მომენტები იყო ევროპის ჩემპიონატის წინა დღეებში და საათებში, რომ პირდაპირ ადგილობრივმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა დამატებითი გენერატორის ხიდვა, იმიტომ რომ UEFA-მ და ევროსპორტმა მოითხოვა მეტი გარანტია განათების. და პირდაპირ ადგილობრივი ხელისუფლების ჩარევით მოხდა ის, რომ მოიძიეს, არ ვიცი საიდან, როგორ და ორი გენერატორი გვაქვს ახლა სტადიონზე, ეს უკვე პუფუნევა. არ ვიცი რა გითხრათ. სასურველი იქნება, დავამატებდი, რა თქმა უნდა, რადგან მეკითხებით, დასრულდა თუ არა, რომ კარის უკან მხარეს იუსტიციის სახლი მოჩეს, იქნება რამენაირად მოახერხოთ და ტრიბუნით შეიკრას ეს სტადიონი. ანუ უკვე ავიდეთ იმ ჯგუფის იმ კატეგორიის სტადიონზე, რომელიც დააკმაყოფილებს ჩემპიონთა ლიგის არამარტო საკვალიფიკაციოს, არამედ პირველი რაუნდის თამაშს, სადაც მოთხოვნაში 5000-ზე მეტი აყურებელი უნდა ყავდეს. ისე პრინციპში არის ის, რომ გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონი, ეროვნული ნაკრები რო ითამაშებს, ახლა იცით მე ფეხბურთის ფედერაციაში მუშაობდი და ამ საერთაშორისო თამაშების ორგანიზებაშიც პლუს დასრულდა იმით, რომ აქ ნაკრებმა ითამაშა. ნაკრები სადაც ჩადის და თამაშობს, იქ მაქსიმალურად ყველა პირობა მოთხოვნილია. შეიძლება რაღაც ნიუანსები იყოს, მაგრამ აი ეს პრესის მიღება თუნდაც, ხო, კიპრის ნაკრები იყო ჩამოსული და ეს ქვეყანა იცით ახლა ევროპაშია და არაფერი არ გაუკვირდება და ვერ უჭის, ხო? და დიდი მადლობა ბატონ ვაისკიდე მინდა უთხრა თავარსთან, რომელსაც გორის სტადიონი შეაფასა ერთ-ერთ საუკეთესოდ და დიდი მადლობა გადაგვიხადა სულ ყველას. ასევე გარემო იყო მიშა დამეთახმება შექმნილი არა მხოლოდ ამხანაგურ მატჩზე, არამედ ევროპის 19 წლამდელთა ჩემპიონატზე, რომელიც ერთ-ერთი მთავარი მოვლენა იყო გორის საფეხბურთო თანამედროვე ისტორიაში, პირველად განათებას მოუწია ფეხბურთელებს თამაში და ალბათ დიდი ზეიმი იყო. მიშა, როგორ შეაფასებთ ამ მოვლენას? რამდენად დიდი გამოწვევა იყო, დიდი პასუხისმგებლობა იყო ქალაქისთვის ევროპის? მოდი თითოეულ მოვლენაზე ვთქვათ, როგორ 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატზე, შემდეგ საქართველოს ეროვნული ნაკრების ამხანაგური მატჩი და ბოლოს დაუვითყოფიანი სახელობის ფინალური მატჩის ასპარეზობა. ნამდვილად დიდი მოვლენა იყო, ისევ იქ უბრუნდები მე იმას, რომ ახალგაზრდა თაობებისთვის არის ყველაფერი ეს საწინდარი რა, რომ მიმათ დაინახონ რომ რა არის, სად შეუძლია თამის მე თამაში თავის თვალით, თავის თვალით დაინახონ რომ ნაკრებში მოხდნენ ახალგაზრდულში, შემდგომ დიდ ნაკრებში და ესე წავიდნენ წინ, წარმატებები რო ქონდათ რა და თავის ქალაქში რო ჩატარდა ეს სამხედრო ონიზიებები, რა თქმა უნდა დიდი სტიმული არის ახალგაზრდა თაობებისთვის. ბატონო გია, ალბათ ყველა რიგით გულშემატკივარს აინტერესებს მათ შორის მეც. სამომავლოდ რამდენად არის იმის შესაძლებლობა, რამდენად არის იმის მოთხოვნა და ინტერესი საქართველოს ფეხბურთის ფედერაციისგან, ასევე UEFA-სგან, რომ სხვადასხვა საკვალიფიკაციო მატჩები, ნაკრების მატჩები, ასევე ასაკობრივი ჩემპიონატების მატჩები უკვე ინტენსიურად მიმასპინძლოს გორის თენგიზ ბურჯანაძის სახელობის სტადიონზე. ჩვენ გვიდეს ყველა რა თქმა უნდა, რომ გორი მეტად დაუტვირთოთ. მაგრამ თუ აგვირდებით ფედერაციის მიდგომას, ისინი ცდილობენ რეგიონებში გაიტანოს. იყო ახლა ქუთაისში ჩატარდა ეს ნაკრების თამაში, გორში.
უნდათ სხვადასხვა ქალაქებში, მაგრამ უნდათ ერთი, მაგრამ ისეთი რა ჩვენო არც ერთ ქალაქში არ არის მაღლა შემიძლია გითხრათ. რა თქმა უნდა, ეს ამოწყება ფეხბურთის ფედერაციიდან მისასალმებელია იქიდან, რომ ჩვენს მოტივირებული ვარ სტადიონის მზადყოფნაში იყოს ის რაც სჭირდება სტადიონს ჩვენ ყოველთვის ვახედრებთ მზადყოფნაში და ის ფაქტი, რომ ფეხბურთის ფედერაციას რა თქმა უნდა უნდა ამ ჩვენი სტადიონის გამოყენება მეტყოლის იმაში 21 ლანდე ნაკრებმაც ითამაშა, 15 ლანდელებმაც ითამაშეს, ბავშთა ასაკობრივი გუნდებიც ითამაშებენ ახლო აქ თბილისთან. ანუ დროში ჯდები, UEFA-ს მოთხოვნის დროში ჯდები 1 საათში სასტუმრო და შეგვიძლია იყო სტადიონს. ანუ რა თქმა უნდა, უარს არ გვეტყვიან და ჩვენ ძათავართ, რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ. ძალიან კარგი და ბოლო კითხვა მინდა დავსვა. მიშას მინდა კითხო გორში რომან ახალკაცის გაცილების პროფესიული კარიერის დასრულების აღმნიშვნელი მატჩი გამართა და გააცილა გორმა და მეგობრებმა რომან ახალკაცის პროფესიული კარიერიდან. მიშასთვის ალბათ დამატებითი ასე ვთქვათ სტიმულის და პასუხისგებლობა და ემოციურობა ისაუბროს რომან ახალკაცის კარიერაზე და ზოგადად რამდენად კარგია თვითონაც მიიღო რა თქმა უნდა ასევე თავის ვაჟმა მიიღო მონაწილეობა თუ არ ვცდები მატჩი რომას ვაჟმა მიიღო მონაწილეობა მატჩში საფეხბურთო ოჯახიდან არიან ისინი და აი რამდენად მნიშვნელოვანია როდესაც ფეხბურთელს აი ასე უფასდება მისი განვლილი გზა, მისი კარიერა, მისი თითოეული დაღვლილი ოფლი. მადლობა თავიდან დავიწყებ დიდი მადლობა მინდა მოუხადო ამ მატჩის ორგანიზატორებს, ვინც ბატონ ვიაისიანს, ქალაქის გუბერნატორს ჩვენი ბატონ კახან სამხარაძეს, ჩვენ მაჟურა დეპუტატს იოსებ მაკრახიძეს და სულ ყველა იმ ადამიანებს, ვინც გვერდში გვიდგა ამ ღონისძიებაში, ასე რომ ვთქვათ. ბატონ გია ისიანის წამოწყებული ინიციატივა იყო ეს. ბატონი კოტო ჩაგვიდგა თავზარაშვილი გვერდში და გვერდში სულ ყველა და ძალიან კარგი საზეიმო ვითარება გამოვიდა. თვითონ გუბერნატორი სანამ გამოვიდოდი თამაშზე ყოლას მოვიდა ხელი ჩამოვიდა. ეს ასე ამონა ფაქტი იყო ნამდვილად. კი, ორივე გუნს იქითკენ რომას მეგობრებშიც ნაკრების წევრები თამაშობდნენ. ძალიან ისეთი ის იყო რა. კარგი ჟესტი იყო ძალიან და დიდი მადლობა მინდა მოუხადო მაგისტრს. ბატონო გია, რამდენად მნიშვნელოვანია როცა ფეხბურთელს აი ასე უფასდება ბოლოს უკვე, იმიტომ რომ ყველამ ვიცით რამდენად მტკივნეული, რამდენად ემოციურია აი ეს წუთები თითოეული ფეხბურთელისთვის, როდესაც პროფესიულ კარიერას ნებსით თუ უნებლიეთ ანებს თავს უკვე მიდის იმასაკამდე, როცა უარი უნდა თქვას პროფესიულ კარიერაზე და რამდენად მნიშვნელოვანია როდესაც აი ასეთ ყურადღებას იჩენს ადგილობრივი საფეხბურთო მესვეურები, ადგილობრივი გულშემატკივარი მეგობრები მის მიმართ და აი ასეთი ჟესტით აცილებენ ფეხბურთელს. და ის ის თქვა ვინიღებდა მონაწილეობას ამ მატჩში. სიამოვნებით. გიორგისთან ისე ადვილია საუბარი შეგვიძლია დროსაც გადაცდე. იორგი საქმე რაშია იცი ჩვენ თენგიზ ბუჯანაძის ტურნირის მერე ასევე ჩავატარეთ გუნამ გაბუნია სახელობის ტურნირი რომელიც ვაძმოსილი წვნელი რომელიც გორში დაფუძდა თავი შეაყარა ყველას და ეს კადრები რომლებიც ნახეთ უბრალოდ მისი სკოლის სახელობის არის აქ ო ისეთი მომენტი არის რომ რომა ახალკაცი რა თქმა უნდა იმსახურებდა კაცილებას და ასევე იმსახურებდა ბევრი ფეხბურთელი რომელმაც ფეხბურთს თავი დაანება და მე ვერ წარმოვიდგენია რატო არ უნდა მოხერხდეს, არ რატო ვერ ხერხდებოდა, რა სირთულეა ზოგადად თამაში, რომ შეკრიბო ეს ხალხი სულ ყველა და თხოვა ამ დღეს ჩამოსვლა და დაუთმოთ სტადიონით და ითამაშნაო ხალხმა და მე დემრიელად ლაზათიანად ესე თქვა, ისაუბრონ ერთმანეთთან არ ვიძახი იმას, რომ სუფრა და რაღაც სუფრა საერთოდ არ იყო, ისეთი რომ რაღაც სუფრა ყოფილიყო, იყო მეგობრული საღამო მართლა რასაც ქვია ერთმანეთის რაღაც 9 წლის უნდა ხავი მეგობრები ნახე ზოგმა დიდი ხნის ზოგმა მოწინააღმდეგეები გუშინ ერთად მოწინააღმდეგეები მოკლედ ამის ულაშულმა სულ ეხლა ხანს დაანება ფეხბურთს თავი რომამაც წელს მორჩა და იქ ბევრმა ისეთმა ფეხბურთელმა იქ ნუკრილევიშვილმა ითამაშა იქ ზიაც ძურვა ჩამოვიდა ის რო არ გამორჩეს იმიქ აშვეთია მაგარი გოლი გაიტანა აქიდან ოლგესანი შუმახერა მაგარი ითამაშა და ბალა რაღაც ჩაერთო რაღაც ისეთი მომენტები იყო მე რომამ შეაგდო 3-2 გახადა და რომას ბიჭმა საბამ მე არ მგონია რომელიმე გაცილებაში მამას და შულს გოლი გაიტანოს რა როგორც არ უნდა მოაწყო ეგრე არ მომხდა რა და აქ ესე მოხდა 3-3 დასრულა თამაში და არავით არის გარიგებული რაღაც 3-3-ზე და ფრეზე არ ყოფილა იმიტომ რომ გოლები ისეთი გავიდა აუღებლები იყო რა ესე თქვა რა
რა არის ხოლმე ამ თამაში დასრულდა დღეს საუბრობთ იმაზე და სურათები გვა გადაღებული Facebook-ზე დაიდო მერია მედიამ ძალიან მაღალ დონეზე გააშუქა და თქვენი ეთერით მინდა ყველაზე დიდი მადლობა გადაუხადო არ ჩამოთვლი რეკლამაში რა ჩამეთვალოს ყველა იმ მედია სამსახურებას რომელმაც ძალიან დიდი დრო დაუთმო რა იმ დროს როცა დღეს დრო ვიცი თქვენ ტელევიზიებში და ზოგადად რაღის რა მოხდა ეს ადამიანი რომ ახალკაცი აუცილებლად იმუშავებს ჩვენთან აუცილებლად იქნება ფეხბურთი ჩართული მე შევპირდი მას რომ ჩემი დირექტორობის დროს რაც ეს მოესწრება და მოხერხდება გავაკეთებ ამას რა თქმა უნდა ანუ ეს არის ის ადამიანი რომელიც აუცილებლად უნდა იყოს ფეხბურთი ჩართული და რატომაც არ უნდა იყოს ხო ესე ვთქვათ ადამიანს რომელსაც მთელი ცხოვრების მანძილზე უამრავ კლუბში აქვს ნათამაშები სხვადასხვა მეთოდები იცის თავის წესიერებით მორიდებულობით პატიოსნებით და კაცობით დაიმსახურა ის რომ 27 წლის ასაკში ფეხბურთს დაანება თუმცა რაღაც პატარა ტრავმები თორე კიდე რო შეეძლო დამინჯერეთ კიდე კარგად ითამაშებდა რა სურვილი ქონდა ყოველ შემთხვევაში. ალბათ, ბატონ გიორგი, დავამატებდი და ჩემი ოჯახის სახელით კიდე მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო. ბატონ გიორგი და სულ ყოველას ვინც მიიღეს ამ ღონისძიებაში მონაწილეობა იმ გორის დილას ვეტერან ფეხბურთელებს სულ ყოველას არ მინდა სათავე ჩამოვთვალო ყოველა ჩემი უფროსი მეგობრები და მართან ერთად გავიზარდე და ასე თქვა ჩამოვყალიბდი როგორც ფეხბურთელი. ასევე ჩვენ აკრების წევრებს ვინ ჩამოვიდნენ და დაგვაფასეს რომა გორი და სულ ყველა ყველა ის ხალხი. თავარი ის იყო ესენი შემოდიან ოთახში დილით და დიდ დაფამაკს ამუშავოს რაღაცე. ეს ისე მიწერია რა ის თავად რა რო არ გამოვიდეს მეთქი არ შევწყდა. ეს ყოველ გავაკეთოთ რომ ახალკაცის გაცილება რა. და რა თქმა უნდა ვერ გააკეთებ ვერაფერს რა ისე მარტო თუ გვერდში ხალხი არ დაგიდგა და გამოჩნდა ხალხი მეგობრები გორის დილა აგერგვერში დაგვიდგა ბატონმაც არა იგივე ბატონისოსო უნდა აღნიშნოთ ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატი ფეხბურთის ფედერაცია ჩემი IP რაც შეგვიძლია და რაც შეგვიძლია გავაკეთებთ კიდე ქალაქის მერია გუბერნია ყველა ერთად შევძელით ის რომ ეს ადამიანი ფეხბურთიდან ისე გავაცლიათ როგორც იმსახურებდა ალბათ უფრო მეც იმსახურებდა მაგრამ რა შევძელით ესე ვთქვათ რა ძალიან კარგი მე კიდევ ერთხელ ვისურვებდი იმას რომ მეორე ასეთი ფეხბურთელი აღიზარდოს გორში და უფრო უკეთესი და უკეთესი ფეხბურთელები წარმოვიდნენ. იმიტომ რომ ის გადაცემას ამას ემსახურებდა ის პირობები რომელიც დღეს უკეთესია ვიდრე ადრე იყო რომას ბავშვობაში, მიშას ბავშვობაში იყო შექმნილი. დღეს უკეთესი პირობებია იმის წინაპირობა რომ კიდევ უფრო ძლიერი ფეხბურთელები აღიზარდონ გორში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ მოწაფეებისთვის, მადლობა აი ამ წარმატებული საქმიანობისთვის, იმ ღვაწლისთვის, რაც ფეხბურთის განვითარებაში თქვენ დევთ, თქვენ კი ცირკას ტელემაყურებელო, მადლობა იმისთვის რომ გიყურეთ, ჩვენ მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით, კარგად სანდებით.